ორი მჭიდი მოყვება, კიდევ ერთხელ ვიტყვი რა, ვისროლე და არ მქონი ეგეთი განცდა, რომ კიდე ხელი მეურთ მესროლა, მაგრამ ისე დაუჯერებლად კაი იყო, რომ კიდე ვისრვი რა, ეხლა რომ გადაღებას მორჩებით, ამიერას კიდევ ერთხელ ავიღებ და ვაკუხებ რა, იმიტომ რომ მომეწონა. აწერია რომ პირდაპირ არც ამალავენ, რომ თურქეთშია დამზადებული და კიდე ერთხელ ვიტყვი, თურქებს საერთოდ აღარ აქვთ უკვე ეგ თურქულია და რაღაცა, ეგ დაივიწყეთ რა. თავიდან რომ დაიწყო თურქეთის იარაღის წარმოება, ან ჩვენ ვიზე რა დასაცილიტოთ. ერთი ადგილი საჩიჩხირი ვერ გამოუშვით. 30 წელია დამოუკიდებლები ვართ. აი რაღაც საჩიჩხირი, რაღაცა G5 რაღაც ლეგენდები დადის და რაღაც ისულელეები. ის კი არა კომპლექტ აი შეგვიძლია ხო რკინები ვიყიდო და მე აქ ავაწყო და მაგეც ვერ მოახერხეთ. ასე რომ მაგაზე ჯობია ჩუმად ვიყოთ და დაველოდოთ იმ ნათელ მომავალს, როცა ქართველები ჩვენ ფესვებს დაუბრუნდებით, იმიტომ რომ იარაღი უყვარს, მე იარაღები ვიყავით. კავკასიაში ერთ-ერთი ცნობილი იყო ჩვენი ხანჯლები, ხმლები და ასე შემდეგ, თოფები სხვათა შორის.